მოგელაძის მოთხოვნას უპრეცედენტო კანონდარღვევას უწოდებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია. არასამთავრობო ორგანიზაციაში ხაზს უსვამენ, რომ ის, რასაც სახელმწიფო აუდიტი ივანიშვილისა და კალაძისგან მოითხოვს, კანონს არ ექვემდებარება. საია უკანონოდ მიიჩნევს იმ შემთხვევასაც, როდესაც ქართული ოცნების ერთ-ერთ ლიდერ კალაძისგან ერთი კვირის წინ სახელმწიფო აუდიტის ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა საბანკო ანგარიშიდან გატანილი თანხის ხარჯვის სამსახველი დოკუმენტაცია მოსთხოვა. თავისთავად მოთხოვნა, რომ დააბრუნონ ამ პირებმა თავიანთ ანგარიშზე თანხარის არაფერს არ შეესაბამება საერთოდ და სრულიად უკანონოდ მიმაჩნია, იმიტომ რომ კანონმდებლობა უბრალოდ არ ითვალისწინებს ასეთი მოთხოვნის შესაძლებლობას, უბრალოდ არ შეუძლია არავის არცერთ სახელმწიფო ორგანოს და რა თქმა უნდა მათ შორის აუდიტის ორგანოს მოთხოვოს რომელიმე პირს თანხის დაბრუნება ანგარიშზე. ანუ ეს არის გასული აბსოლუტურად საკანონმდებლო რეგულირებიდან, საკანონმდებლო ჩარჩოდან ასეთი მოთხოვნის შესაძლებლობა არანაირად მას არ გააჩნია.